როგორ გაჩნდა გამოფენის იდეა და რას მოიცავს ეს ретроспекტიული გამოფენა? გამოფენა საერთო დიდი ხანია იgekmeboda და გამოფენის იდეა გაუჩნდა უკვე ორი წლის წინ ბატონი სოლიკო ვირსელაძის შთამომავალს ელენე აბაშიძეს და გადაწყვიტა რომ აი კურატორი ყოფილიყო ამ გამოფენის და მოახერხა რომ ეს გამოფენა მოაგვარა, მოაწესრიგა. რა თქმა უნდა, როგორც მე ვარ საქმის ყურში დაეხмара ძალიან ბევრი ადამიანი გარშემო და შეძგა ეს გამოფენა. ძირითადად ექსპოზიცია არის сегем, картули цეკვებიდან, костюმები, ჩვენი ансамблис архивиდან და ჩვენი, так сказать, саконцертомовогоצוეობის ეს პერიოდში, რაც კი შექმნა солиკო ვიрცელაძემ ансамблиს დასაბამიდან ისიყო ქალბატონი ნინოსა და ბატონი ილიკოс გვერძი და фактиურად итвлаба ერთერთ შექმნელად ჩვენი ансамблис. და უცვლელი დიზაინერი სანამцоцხალი იყო, იყო სცენოგრაფი და დიზაინერი, მაგრამ საქართველოსი ძირითადად, რა თქმა უნდა, ჩვენ ансамბთან ხონდა ურთიერთობა, მაგრამ უამრავი სპექტაკლი თემსოფლიოში, დღემდე баલેტის ოპერისა და балетиის თეატრებში, რომელიც მიდის მის მიერ შექმნილი, რა თქმა უნდა, უმეტესობა მან შექმნა რუსეთში, დითიატში, მარინის თეატრში და სოფიოს ძალიან но бился на зала скалаши парижской оперы сейчас же. Удидеси мхатвари сценографии иго, намдვილი гениоси და ძალიან თვალსაჩინო იყო მისი მოღვაწეობა. მან შექმნა ფაქტურად ქართული საცეკვაო костюმე მანამდე arrasdros არ იყო ესეთი ფერადოვანი, ესეთი გემოვნებით შექმნილი და რაც чемთვის ძალიან аккуратсаღებია და მშვენლოვანი, მან ჩამოაყალიბა ეს რაღაც Канца котре були кемовне, па, uh, таа ај ула мазеси на мужевреби, რომელიც დაგვიტოვა, ესკიზური სახით, მაგრამ თავარია, ай უკვე шекмнели костюми, რომელიც დღემდე ჩვენი ансамблиц репертуаришя, им традициული класикури программы репертуариш. მე მინდა ავღნიშნო миси მეგობრობა баშობიდან, калбато Нино Рамишвилтан და ай ზუსტად ეხლა გამოვიდა калбато Нино Рамишвилზე цიгни ман арабулия ავტორია. цიგნისაც დიდი ნაწილი ეთმობა баტონ Солиკოвирселაძის და Ниноს მეგობრობას და ми შემოქმედა ჩვენ დასთან და მის garaşში შეუძლებელია ლაპარაკი ნინორამიშვილზე ილიკო სუხიშვილზე და ზოგადად ჩვენ ансамბლზე ამიტომ მე ძალიან მეამაყება რომ ამ გამოფენაზე ძირითაđi ექსპონატები არის ჩვენგან ვთქვათ წაღებული და ულამაზესი გამოფენა ყველამუნდა ნახოს და ციგნის ასევე ძალიან ლამაზია ორი სიტყვით მინდა მანასთან გადავიდე რომ უკვე ნინორამიშვით ਖუერთა შორის ეს ნტოლები იყვნენ და ეს საიუბილეო წელი წად პანდემიის გამო чуто გადაიდო როგორც вирселадзеся ასე нинорамишвилис და реалурат 113 წლის შესრულდა ბატონი солиკო вирსელაძე და 112 წლის შესრულდა ნინოрамиშვილი წელს მაგრამ რაღაცაა 110 წლისთან მიძნილ იუბილეს დამწლებს მისი გამოფენაც და ნინოს ციგნიც ესე გამოვიდა ცოტა მოგვიანებით და ამიტომ მინდა ორი სიტყვით მანანა მილაპარაკო საერთოდ მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ნუ მინდა ვთქვა რომ ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, ასე ვთქვა, შემაჯერებელი, ამ ორი წლის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და მასალიდან გამომდინარე უديدესი შემოუნება მივიღე მუშაობის დროს, პროცესი იყო დიდი, ხანძლივი, როგორც უნდა ყოფილიყო, ვთქვა, აი ამ ხელ ამ gwar გამოცემაზე მუშაობა საარქივო მასა гамაოცა ნინोसी და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველგან ვიტყვი რომ ნინო წამონყვა ყველანა რ აზ ჩემ აზრს და იყო თანახმა ჩემი idebis განხორციელების რადგან ციგნში მნიშვნელოვანი ადგილი უკავია სოლიკოვსალაძის შემოქმედებას და მის უrtიერტობას სუხიშვილთან. თქვენ როგორც მხატვარი და დიზაინერი, როგორ შეაფასებდით მისი შემოქმედების უნიკალურობას, რა განსაზღვრავს ამ უნიკალურობას? ნუ, მე სოლკოვისიც ნობდი ტიტონ, რომელიც მახსოვს, მახსოვს, შესაძლოა ჩამოდიოდე იური გრიგაროვიჩი და ماشინაც ვიყავ შეყვარებული ამ კაცი мис შემოქმედებაში არა მარტო ცხოვრების წესში მრავალი ისტორია მახსოვს მაგის მოყოლილი და ამ ხელ მასალა ერთად არ მინახავს ჯერ. აი ზუსтოდ неном, როგორც тква, санахаве ეს გამოфена, რომელიც არის Эронул галереяში და მასალა არის арачоველი, მაგ ამისгард ритიარი მნიშვნელოვანი ეს цიгни, რომ ачვენებს нинос როგორც пировнебас. а, так сказать, აქ არის ნაჩვენები ვიზუалში, ფოტოებში რა უყარდა ნინოს, ანუ რა ფერი, აა, თქო, როგორი раква, მაგის ნივთებს აჩვენებს, არამარტო საარქივო ფოტომასალას, და ის, თქო, ნინოს ფარქიო მასალას, ოჯახის საარქივო მასალას, ამეთ визуально рад ძალიან ლამაზად განლაგდა სეზონების მიხედვით ან წელიწადის სეზონების მიხედვით ეს მაგისი თქო როგორ თქვა ჩხოვრების ეტაპები ნიკა ზინგსკია ზუსტად ნინო რამიშვილი წელიწადის 4 დრო და ზუსტად ამ მისი ჩხოვრების ეტაპებს განსაზღვრავს ეს და ასევე მინდა აღვნიშნო რომ ეს ზიგნი გალამაზა განსაკუთრებით სოლეკოვირსელაძის აფიშებმა კოსტუმებმა აქ არის მინიმალური ტექსტი და ძირითადად არის აი ლამაზი ციგნი რომელშიც არის დაнахული ნინო როგორც ელეგანტური თავისი თაობის ერთ-ერთი ყველაზე ელეგანტური ქალბატონი они мисяк аксессуарები, კაბები, თავსაბურავია და ამ ამიტომ არის რაღაც ძალიან ლამაზი დასათვალიერებელი და რა თქმა უნდა, სოლიკოს ესკიზებით არის, უამრავი გამალამაზებელი, მისmier შექმნილი კაბებით კონკრეტულად ნინო რამიშვილისთვის 20-იანი წლებიდან მოყოლებული და ფაქტიურად 80-იანი წლების ბოლომდე. ნინო, როდესაც თქვენ სოლიკოს салаძისა და سوشიშვილების მჭიდრო თანამშრომლობაზე საუბრობთ, ხომ მე აღნიშნავთ, რომ к시다 तिसაც კი ხდებოდა რომ солиკოვი სალაძის ესკიზი იქცეოდა ხოლმე ახალი ცეკვის შთაგონებად. აი, უფრო დეტალურად მოგვიყავით მათი თანამშრომლობის და მეგობრობის შესახებ. მეგობრობა ბარშობიდან დაიწყო, ჯერ კიდევ მარია პერინის აბალეტო სტუდიიდა, სადაც солиკოც ეუფლებოდა საბალეტო ხელოვნებას. ზუსტად ამიტომ მან ძალიან კარგადიც შეodata თვითონაც ცეკვით დაიწყო და იცოდა როგორ ჩაეცვა მოსეკვა მისთვის, ცეკვა როგორ შეემოსა და ბარშობიდან ეს მეგობრობა დაიწყო, შემდეგ გაგრძელდა უფრო პროფესიონალურად და ფაქტაშორს სოლიკო იყო, მე მგონი ერთადერთი, ვისაც ჯერო და ნინო სეილიკოსი ამ იდეის რომ ისინი შექმნან ქართული ცეკვის ансамбли და ეს ორი სათის განმავლობაში მარტო ქართული ცეკვის ყურება არ იქნებოდა მოსაწყენი და ამიტომ მადგვერძე იყო მათი მოკავშირე აი თავიდანვე და შემდეგ უკვე როცა დაიწყო მუშაობა ансамბლზე უკვე პროგრამად გebo და სოლიკომ ძალიან ბევრი საინტერესო იდეა შეstavaza ფაქტურად მან შექმნა როგორც გითხარით tulitsa ts'ekvo kostumi khshirat misieskizidan gamomdinare ikmneboda ts'ekvebi da ara marto kartuli misieskizebidan gamomdinare ikmneboda baletebi da faktirad misi pandemi aseve yuri grigarovichtan imito mohta eseti unikaluri da eseti iqo zarmatebuli ro main soliko iqo eseti arvitsi nitsi dajildovuli adamiani ro misi eskizebi karnakhobda adamenebs da dit koreografebs rogor sheekmnat mere ts'ekvebi amad ويم ხშირად ნინოს დელიკოს მერ დაგმულ ცეკვებს სოლიკო უყურებდა და შემდეგ უფრო უფრო იგონებდა კოსტუმს თესის કે შემდეგ ქმნიდა მაგრამ დღემდე აი სოლიკო შექმნილი კოსტუმები როცა დღემდე სოფლიოს სცენებზე ჩვენ გამოგვაკ აი დასაწყისიდან როგორც კი ფარდა გაიიღება აი ამ სილამაზეს მაყურებელი უკრავს ტაშ და მე ხშირად ვიმეორებ პროესტაშის სოლიკო ეკუთნის ეს სოლიკო სტაჟია დღესაც Соликорисалдзе მნიშვნელოვნად შეცვალა ქართული მოცეკვავების სამოს. ახალი striéesები შეიტანა მათში. સેન્ટერსა როგორი გამოხმავება მოხდა машинаმ ცვლილებს. ამა დიოლად მიიღო მაყურებელმა ეს ცვლილება. არა, სიახლეებს ყოველთვის კრიტიკა ხდება, ეს ვიცი, რომ ძეულები ვართ. Раткомнда иqo эсэти критика ро Калис Тавзе Қабалахი, როго შეიძლება ман даху раჭარულ костюмში Кас Қабалахი Адрейк чадрет цეკავდნენ десетот. Костюми рогоц ეგეთი аჭარული, აეს რებულა ზოლებიანი დიდი ბაფთით თეძოზის შეკრული kamaris solikos novacia იყო ნამდვილად. ასევე არ შებარა ღვნიშნო ეს თეთრი და შავი სიმდი მანამდე არაზросოს ოსური ცეკვა სიმდი არიცეკვებოდა თეთრ შავფერებში. ყოველთვის იყო ძალიან ჭრელი და ბევრი ნახატით და ბევრი ნაკარგით და ეს რაღაც ძალიან თავშეკავებული სადა თეთრი და შავი სიმდი დღეს ყველა ესეც ცეკვავს და მიღებულია რომ ეს ესე იყო. არაფერი ისე არიყო. ეს არის ფანტაზიის ნაყოფი ესეთი ნიჭი три ადამიანებიズ, როგორიც იყოს Солико და ასევე Nino და Iliko. ასევე ვიტყოდი ცિતელ ჩოხაზე, ხასხასა ცિતელიფერის ჩოხა, რომელიც დღეს უკვე როგორც არ ვიცი, ყველა ансамблиズ логоვა ცિતელ ჩოხაში ამختارი კაცით. ამ ცિતელ ჩოხაზე ესეთი ამბავი ატყდა, როგორც შეიძლება, ცિતელ ჩოხაში ქართული მომაკაცი და ასე შემდეგ. დღეს ბავშიდან დაწቀბული ყველა ცિતელ ჩოხაში წეკვაც. უამრავის ხვა წეკვაც ეს ικნებოდა ნარნარი თუ მხედრული ყაზბეგური ту тушури абхазури ту осури э ყველა эс цекების костюმები არის შეკმნილი, რა თქმა უნდა, მის ისე თქვა фантазиит და ну расакперველიя გამოყენებული იყო ეს რაღაცა штрихები, э тарги, მაგრამ титон таргицгадаაკეთა უფრო მოხდენილი gahada უფრო ლამაზი სცენაზე უფრო gahalamaza მოცეკვავე აი უფრო რაღაც შემოსა ისე რომ იყო ის დღეს უკვე ის იწლება როგორც ჩვეულებრივი ამბავი ტრადიციული ესე იყო ამიტომ და თან თეატრალური იყო ძალიან სოლიკოს უყარდა ძალიან ესეთი ჩამჯდარი ოქროს ფერი სხვადასხვა градаციის წითელი შავი ფერი უყარდა ძალიან შავი და ოქრო თითქოს ყველა კოსტუმში აქვს გამოყენებული და ამიტომ მე ვთვლი, რომ ეს ისეთი მან გამოიმუშავა თაობებში დღესაც აი ეს რაღაც გემოვნება, რომელიც დღეს უკვე ყოლა ჩვენ ხმენ გვანელობთ.